დღეს არ იქნება ისეთი ეპიზოდი, როგორსაც თქვენ ჩემგან ელოდებით ხოლმე, ალბათ იმიტომ, რომ ძალიან ცუდად ვგრძნობ თავს და არ მაქვს ენერგია, არ შევიმჩნიო ის, რაც ჩემს თავს ხდება, რაც ჩვენს თავს ხდება. ზოგიერთმა კომენტარმა, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღებით ვკითხულობ ხოლმე, გამიჩინა სურვილი უფრო მეტი მოგიყვეთ, როგორ და რატომ გადავწყვიტე ვლოგის გაკეთება. მთავარი, რაც ბევრმა ვერ გაიგო, არის ის, რომ მე არ ვცხოვრობ ესპანეთში მე ვარ საქართველოში და არც ერთი აქაური პრობლემა ჩემთვის უცხო არ არის. და ის, რომ პრობლემებზე ცოტას გიყვებით, ან იუმორით გიყვებით, არ ნიშნავს იმას, რომ უზრუნველი ცხოვრება მაქვს, რომ რაღაც დავსეირნობ ევროპაში, მივდივარ ლეჩხუმში, ვერთობი, ვისვენებ და მოკლედ როგორც მინდა ისე ვატარებ დროს. ეს ასე არ არის. დავიწყოთ იმით, რომ ესპანეთში ოთხი ადამიანის მხოლოდ მგზავრობის თანხა ჩემი ოჯახის შემოსავლის გათვალისწინებით ძალიან სერიოზული ხარჯია და ამის უფლებას თავს ყოველ წელს ვერ ვაძლევთ. არც ეს ვლოგი დამიწყია იმის გამო, რომ უბრალოდ ცხოვრების გამრავალფეროვნება გადავწყვიტე და იუთუბერობა მომინდა. ჩემ სურვილზე რომ ყოფილიყო, გავაგრძელებდი მუშაობას რომელიმე ტელევიზიაში, რადგან პროფესიით ჟურნალისტი ვარ, მშვიდად გავაკეთებდი სიუჟეტებს და ბლოგერობაზე ალბათ არც ვიფიქრებდი.